გამარჯობა ეთერში ამთავარი 12-ზე მე ქეთა ცისკიშვილი ვარ. დღეს ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს სხდომა გამართება. წევრები პარტიის ოფისში 3 საათზე შეიკრიბებიან. მთავარი საკითხი მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენა და უცხოეთში სამკურნალოდ გაყვანის გზებზე მსჯელობა იქნება. ასევე პარტიის პოლიტსაბჭოს სხდომაზე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის არჩევნების თარიღი და არჩევნების ჩატარების ფორმატი უნდა გადაწყდეს. როგორც ცნობილია, განიხილება ხმის მისცემის ორი ვარიანტი: Facebook-ზე ხმის მისცემა და მეორე ბლოკჩეინი, რომელიც არჩევნების ფარულობის შესაძლებლობას იძლევა. დია მამისეიშვილი იმყოფება დილიდან ნაციონალური მოძრაობის ოფისთან და ახლა ის განაგრძობს საუბარს გისმენთია. Ქეთა, დღევანდელი პოლიტსაბჭო არის ბოლო ნაბიჯი არჩევნებამდე, იქამდე ვიდრე განახლება დაიწყება ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში. Ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა არის ჩანიშნული მთავარ ოპოზიციურ პარტიაში, რომელიც დაიწყება ზუსტად 3 საათში, თუმცა იქამდე პარტიის ლიდერები უკვე იკრიბებიან კახეთის გზატკეცილზე მდებარე ერთიან ნაციონალური მოძრაობის ოფისში და პრინციპში დღეს წყდება რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი. ვინ იბრძოლებს მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარეობისთვის, ვინაიდან იმისთვის, რომ მსურველები ამ შემთხვევაში ლევან ხაბეიშვილი, ნიკა მელია, გიორგი მომლაძე გახდნენ კანდიდატები, მათ სჭირდებათ პოლიტსაბჭოს მინიმუმ 3 წევრის რეკომენდაცია და დღეს ამ კითხვას გაეცემა პასუხი, ვის ექნება პოლიტსაბჭოს წევრების მხარდაჭერა. ასევე მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანია, რა საშუალებით ჩატარდება არჩევნები. ამ შემთხვევაში ორ ვარიანტზე არის საუბარი: ეს არის Facebook-ი და მეორე ბლოკჩეინი, უახლესი ტექნოლოგია, რომელიც მორგებული არის არჩევნებზე. მაგრამ მთავარი სადაო საკითხი მაინც რჩება: იქნება ღია კენჭისყრა თუ ფარული, ანუ ექნება თუ არა შესაძლებლობა დაინახონ ვინ ვის სასარგებლოდ ან საწინააღმდეგოდ მისცა ხმა. ამ შემთხვევაში ორად არის აზრი გაყოფილი. მაგალითად, ნიკა მელიას მხარდამჭერები ამბობენ, რომ კენჭისყრა უნდა იყოს ფარული, ვინაიდან ეს არის მიღებული ფორმა და არ უნდა მოხდეს იმის გაკონტროლება, თუ ვინ ვისზე შეაჩერა არჩევანი. რაც შეეხება ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერებს, ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ ღია უნდა იყოს კენჭისყრა, ყველაფერი უნდა დაფიქსირდეს და ასე იქნება მეტად თავიდან აცილებული გაყალბების შესაძლებლობა. რა გზას აირჩევს პოლიტსაბჭო ნაციონალურ მოძრაობაში არჩევნების ჩასატარებლად? ეს უახლოეს საათებში ყოველ შემთხვევაში დღის ბოლომდე ნამდვილად გაირკვევა და ამის შემდგომ უკვე უფრო მეტ კითხვაზე გვექნება პასუხები. დღეს იქნება ასევე მსჯელობა მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის გადარჩენის აუცილებლობაზე, ვინაიდან პარტიაში ამბობენ, რომ არ არსებობს იმაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ვიდრე მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადარჩენა. კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ, რომ ვინმეს უკონტროლოს რომელ კანდიდატს აძლევს ხმას. ეს არ ღვევს ყველანაირ პრინციპს. ეს არის ის, რისთვისაც ჩვენ ვებრძვით ქართულ ოცნებას ზოგადად და მე დიდი იმედი მაქვს, რომ პოლიტსაბჭო ამ თვალსაზრისით ძალიან სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. თუ ჩვენ საუბრობთ, რომ მატება არ იქნება კანდიდატების და სახეზე ყავს 3 კანდიდატი, მე ვფიქრობ ამ სამიდან არავის არ ვაკნინებ, რა თქმა უნდა. ყველაზე ეფექტური როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობის თვალსაზრისით ნიკა ამელია. ახლა ამ პროცესების დრო ნამდვილად არ იყო, მაგრამ რადგან უკვე გადაწყვეტილია, რომ არჩევნები ჩატარდება, ასევე გაცხადებული მაქვს, რომ მე ვიხრები ბლოკჩეინ სისტემისკენ, რადგან მიმაჩნია, რომ სწორედ ბლოკჩეინ სისტემა არის ის პლატფორმა, სადაც უზრუნველყოფილი იქნება მაქსიმალური ჩართულობა ჩვენი მხარდამჭერების, ასევე უზრუნველყოფილი იქნება ხმის ფარულობა და ყველა ის კომპონენტი, რომელიც მნიშვნელოვანი არჩევნების დემოკრატიული პრინციპების თანახმად ჩატარებისთვის, სწორედ ბლოკჩეინზეა დაცული. დღეს გავიგებთ არჩევნების თარიღსაც. დიდი ალბათობით ეს იქნება იანვრის თვე, თუმცა პოლიტსაბჭო იტყვის ზუსტ თარიღს, როდის დაინიშნება ხმის მიცემა და როდის გადაწყდება ვინ ჩაიბარებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობას. ჯერჯერობით ჩვენ ვერ შევძელით გასაუბრება ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერებთან, მათთან კონტაქტი ვერ შევძელით. რამდენიმე საათში სავარაუდოდ ისინი გამოჩნდებიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისში და მოვისმენთ მათგან პოზიციებს. წესით დღეს თავმჯდომარეობის მსურველი სამივე კანდიდატი უნდა დაესწროს პოლიტსაბჭო სხდომას, თუმცა ჯერჯერობით არც ერთი მათგანი არ იმყოფება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შენობაში. მადლობა დია. დია მამისეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 3 დღე გადამწყვეტ სასამართლო პროცესამდე მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა ისევ მძიმეა. მიხეილ სააკაშვილს უჭირს გადაადგილება, კვლავ მწოლიარე მდგომარეობაშია და წონის კლება გრძელდება. ჯერჯერობით უცნობია 4 შაბათს ჩანიშნულ სასამართლოზე დისტანციურად მაინც ჩართავენ თუ არა პატიმრობაში მყოფ პრეზიდენტს. ვიმამეთში დილიდან გიული ალასანია იმყოფება. ახლა ზურა პეტროსიანი გვერდდება ეთერში და ის გვეტყვის, დატოვა თუ არა უკვე კლინიკა პრეზიდენტის დედა.
Iketa dabati prebuli prezidentis dedam klinika Viva Medi sul randomimbe cutis din datova, dres mas konda sașoalebaro, metisatis ganvolubași, hopiliho, Mihail Saakashvili, palatași, gamutanili informații, sevda isevaris, uculeli, dinamica și Saakashvili, mdgomareu, bakovul tvurat, mzim debat, dresat, Giulia Lasania, stavusi șuli, dahta, coliare, sat, olși, masașe, uvliagada, adgilebat, da, rogorci, Giulia Lasania, ambok, mi-o hadavat, alertim stelo bisarom, dilidan, mi-ego sakwabi, es vermu hefta, vinedan, istaus, sudat, sovda, șese, bam, setem, tavari problema, rumul se zahcere, nekimevim, telem, periodul izganvolubași, darat, sukavši, deba, sonis, dramatul, klebas, da, ahexia, si sevda isev, ceba, da, situații izgamosoreba, verherteba, amitom, mujahism, tavari, motrovna, dresat, zari, susuleli, seni, ambok, merom, gadam, scoțas, samatlo, procese, unda, ihos, mihebuli, ehta, deti, sori, gadat, scoțile, balac, gada, arcens, pacient, sagașul, sistos, hlezda, mohteba, misi, drouli, gada, ona, iseca, medicină, da, se bolebe, sada, cesac, lebelik, neba, tundas, mainz, ugo, da, arguli, drois, anas, gaureba, da, jamtelobis, mdgomareobis, metnaklebi, corectireba, garda, amisa, Giulia Lasania, treskide, otala, agnișta, imeki, mebis, poziția, romlebi, salobden, sagașul, mdgomareobas, teli, am, periodis, ganmalobe, și mačoris, ehter, tim, tavari, das, mus, autori, aris, profesori, David Smith, toxicologi, romel, mat, scandaluri, das, mus, da, do, da, ahmuacine, rom, sagașul, organizm, și aris, napovni, zime, metale, bidase, vesua, ashame, birogoris, aris, magaltat, dariș, hani, da, ahla, Giulia Lasania, ambops, rom, es, araris, ojahis, ahireba, rom, sagașul, șirdeba, gada, ona, specializrebul, sa medicină, da, se bolebe, și arame, des, aris, profesori, bizda, specialiste, bizda, azre, vineiden, salsahat, ola, madgani, agniș, navzor, maseti, diagnoze, bit, ubralot, sakartolos, svercet, clinica, și ver, mohteba, pacient, sagașul, izgang, urneba, vineiden, tundat, dezintoxicații, urterapie, șirdeba, specializrebul, calificație, și se va misi, clinica, da, tamut, stileba, romeli, samțuharot, sakartolos, și araris. Și se vizgivem cu mare obare, da, balisit, fizic, că bahome de la rogurcesi, nu mai sit că mai înțare, mai gram da balita, da, da balita neva, este pe. Da, da, înce nu si suste ce ulebi, usruli umadova, usruli mi ugebloba, zalian mișalovani, am tembi, si strape. Imitor gamum dinari, am ijam telovidanari, imitor. Ai se toxicologist a spus și țărierul, este că tu ki de rame șoeleba, strulul lat, mi se gang urneba, mai ins, vezi armo mi de genie, o da mie ne, o să mă gram, nu ragața, darcea tu, darcea ki de ragața resurse, nu ragața done de mai ins, agat ginot, ai amazia la parachet. Și se surprize, sunt da velo dotarul, ești un acot, mei medii macro, s-a samartlu, are de procese ca i martebe, mi am și medii max, am amazuelo de bide, un acot. Dres Mihail Saakashvili tam palatashi sva vizitorebi ver shevle vineidan aris arasamushao dghe gavtselebuli informatsii tkhval dilas ki Saakashvilis monakhulebas apirebs misi piradi ekimi Nikolos Skripshidze romeli chertebuli shtatebidan sakartveloshi chamovida mtavari aris rom man miigo shesebamisi droebiti litsenzia da aseve nebartva rom shevides pendent shesebamizat klinikashi da moinakhulos Saakashvili tumtsa mtavari da gadamtsqoti kuira mains aris ukve akhali kuira rodesats unda moxtes morigi sasamartlo protsesis chanishna sadats pirveli shuamdgomloba იქნება სწორედ საჟელის გადავადებან საჟელისაგან გათავისუფლება და ასევე უნდა დაიკითხოს მთავარი მოწმე მარიამ ჯიშკარიანი ცენტრ ემპათიას ხელმძღვანელი რომელიც არის იმ მომწოვევისი დასკვნის ავტორი რომელიც უნდა გახდეს დიდი ალბათობით ამ საჟელის გადავადების ან საჟელისაგან გათავისუფლების წინაპირობა. ზურა პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მადლობა ზურა. Mihail Saakashvili, გადაუდებელი სამედიცინო დახმარების გარეშე მოკვდება. Ამის შესახებ გავლენიანი ამერიკული გამოცემა Forbes-ი საქართველოს მესამე პრეზიდენტის ადვოკატების განცხადებებზე დაყრდნობით წერს. სტატიაში სააგენტოს მიერ მოპოვებულ აუდიო ჩანაწერებზეცაა საუბარი, რომელშიც Mihail Saakashvili ციხეში მის წინააღმდეგ შეურაცხყოფელ მოპყრობაზე საუბრობს. სტატიის ავტორი ამერიკელი ექიმების დასკვნებზე წერს, რომელშიც საუბარია, რომ Mihail Saakashvilis ორგანიზმში მძიმე მეტალები, დარიშხანი და ვერცხლისწყალი აღმოაჩინეს. გათავისუფლეთ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი პატიმრობიდან. იტალიაში მყოფი ქართველი ემიგრანტები Mihail Saakashvilis შეწყალებას ითხოვენ. წერილს ისინი სოციალურ ქსელში ავრცელებენ და საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მოუწოდებენ, რომ დაუყოვნებლივ მიიღოს გადაწყვეტილება და გათავისუფლოს პუტინის პირადი პატიმარი. Უკიდურესი გაჭირვება და მძიმე სოციალური მდგომარეობა საქართველოში. Საარსებო შემწეობის მიმღებთა რიცხვი 665-დან 992-მდე გაიზარდა და ეს მხოლოდ ნოემბრის თვეში. სოციალური მომსახურების სააგენტოს ინფორმაციით, ახლა ქვეყანაში მიჯნობრივ სოციალურ დახმარებას მოსახლეობის თითქმის 18% იღებს. ნინო გიგაური ესაუბრა ხალხს და ახლა ის გვეტყვის, რას ფიქრობენ მოქალაქეები.
Ახის ოფიციალური სტატისტიკა და მონაცემებიrat სოციალური მომსახურების სააგენტომ გამოაქვეყნა, ეს ნაცნობი არის ხალხისთვის და ისინი ამბობენ, რომ გარშემო ყოველდღიურად ხედავენ თუ რამდენად მძიმე სოციალურ და ეკონომიკურ ვითარებაში უწევთ ცხოვრება ადამიანებს. Სოციალური მომსახურების სააგენტომ ზარდი ციფრები გამოაქვეყნა, 666000-მდე არის გაზრდილი იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც სახელმწიფო სოციალურ დახმარებას ხოს, რაც ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში იზრდება სიღარიბე. Ამ ყველაფერს არ ეთანხმება პრემიერ-მინისტრი და ჩვენ ვისმენთ ხოლმე განცხადებას პრემიერ-მინისტრისგან, რომ ქვეყანაში სიღარიბე შემცირებულია და ხალხს უფრო ნაკლებად უჭირს, თუმცა საპირისპიროზე მეტყველებს რეალური ვითარება და მოსახლეობის მოსაზრება. ისინი ამბობენ, რომ ქვეყანაში არის მწვავე დგას დასაქმების პრობლემა, ასევე დაბალი ანაზღაურების პრობლემა, იმ შემთხვევაში თუ ხალხი შოულობს სამსახურს. მინიმალური არის ანაზღაურება და გაზრდილი ფასების ფონზე, როგორც მედიკამენტებზე, ასევე საკვებ პროდუქტზე და სხვადასხვა სახის მომსახურებაზე, მათ ფიზიკურად აღარ ყოფნით აღებული ანაზღაურება იმისათვის, რომ უზრუნველყონ მათი მინიმალური მოთხოვნები. გაჭირვებთ ავცხოვრობა, შვილო, ინვალიდი ქალი ვარ, ფეხბურთი ხელი ქალი ვარ, დიაბეტი ქალი ვარ, 60 ლარი დახმარება მქონდა სალომე და ბიძა მომიხც. გაჭირვებთ და ავდივარ ტრასაც და მოწყალებას ვიღებ, აი ესე ვცხოვრობ. Dreși hută atlar liba ketebro, în meu clăt sinvali din cavro, puris pulim condis. Ai rog, îți cobri. Dalea gaciure bulebi, pensia se da mogi de buli de ara vera persverii de pensii, cada sa ha de bida, răuți ata sirvăvăț. Moglet varse boptra. Cine suri probleme vii mușe Europa? Tu mușeau vei să iar copnit, cada sa ha de bida, am levi medicamente vii chimebi. Ai problema veuria, magram, s-a tuharot curatul, vada, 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 s-a tuharot curatul, Vă spun, mă trebuie să-l pasă pe zgard. Da, bă, rogor, scaură, scaură. Ca ce rebit? Ba lepși. Ne zogim și ieri, na heurat, na heurat, chiar mețim și ieri, da. Scaură, ba. Ისრომ ეკონომიკური ზრდა არის, მაგრამ ის არ არის ინკლუზიური, ანუ ვერ დადის მოქალაქეებამდე. Სწორედ ეს კარგად ჩანს მათ შორის ამ სოციალური პაკეტით მოსარგებლეთა, ასე ვთქვათ, რიცხოვნობაში. პრაქტიკულად 18%, როდესაც უკვე სიღარიბის პროგრამაში არის ჩართული და დაახლოებით ერთიამდენი კიდევ ითხოვს, რომ ჩამხდეთ მეცღარიბი ვარო, ეს არის ძალიან ძიმე მდგომარეობის მიმასწავლებელი ქვეყანაში. როდესაც ორ ნიშნაგახ უკვე სიღარიბის მაჩვენებელი, ეს ითვლება, რომ სიღარიბე მწვავე დგას ქვეყანაში. ძალიან ეს ვქვათ მწვავედ. Და ლოგიკურია, რომ ის განცხადება, რომ ჩვენთან სიღარიბე მცირდება, სიღარიბე დავძლიეთ, ეს ნაჩქარევად და ნაადრევად არის, ესე ვქვათ, ეს დასკვნა გაკეთებული. ოქტომბერთან შედარებით ნოემბრის თვეში 10000-ით გაიზარდა იმ ადამიანების რიცხვი, რომელიც სახელმწიფო სოციალურ დახმარებას ხოს, რაც ნიშნავს, რომ ქვეყანაში გაზრდილი არის სიღარიბის მაჩვენებელი, ხალხს არ ეზრდება შემოსავალი და ეზრდება გადასახადები. შესაბამისად, ეს ნიშნავს, რომ გაზრდილი არის ქვეყანაში სიღარიბე და, როგორც მოისმინეთ ეკონომისტების მოსაზრება, მათი თქმით, ხელისუფლება არ დგავს კონკრეტულ ნაბიჯებს იმისათვის, რომ ხალხის მდგომარეობა შემცირდეს. Მოსახლეობას რჩება მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი იმისათვის, რომ სიღარიბეს თავი დააღწიონ. უმეტესობა ჩვენი მოქალაქეების ცდილობს, რომ წავიდეს საქართველოდან ემიგრაციაში. ნინო გიგაური საუბრობდა ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე. მადლობა, ნინო. Ომის 291 დღე უკრაინაში, ამ დრომდე დაძაბული ვითარებაა ფრონტის ხაზზე. დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები გრძელდება. მტერი აქტიურად ცდილობს უკრაინელების თავდაცვითი პოზიციების გარღოვას, თუმცა ვერ ახერხებს. ბრძოლის ველზე წარუმატებელი მოქმედებების პარალელურად ოკუპანტები დასახლებული პუნქტებისა და ენერგოობიექტების დაბომბვას აგრძელებს. გუშინ ოდესის ოლქში ირანული დრონებით მიტანილი იერიშის შედეგად 1,000,000-ზე მეტი ადამიანი შუქისა და გათბობის გარეშე დარჩა. ნანი სისოძე შემოგვიერთდება ახლა და ის ისაუბრებს დეტალებზე, გისმენთ.
Ceta David, od bolo informatsit, tu rahteba Ukraina și da și se zlebelia, it kostrom ahla Ukraina și arizalien, da zabuli vitareba, iknangaum dinarerum, pact obrivat Ukraina sa bombaven iranului drone, bit ocupant ebi, da și sa bamisat, titkmis, oila kalak și ariz electroenergie sa problema, da titkmis, oila infrastructurul obiect, sa sunt gane horcele pe electroenergie smit odeba, kalak ebistui sa ariz ahla. Murgueuli, da, ușucot aris arcenili ucrainis kalakebi, Volodymyr Zelenski, Volodymyr Mimartvaši, Isa Obras, ori tam sakit, se dat kuarom, iranuli dronebi, ta maso privat, masi ura dute, usahla Ruseti, Ukrainas, dam holod Odesis Olkši, Gushinguian Gambit, tutmeti iranuli droni, iknagashuebuli, ramec gamoic, ujas, ori des electroenergie, probleme bi, da, asebe, da, zjena, zalian, nișnelovani infrastructura, iranul dronebi, Noi putem da ca ușurile bătăsăve specialuri angarișii gamu a cuvântul. Omisem să aulem mai institut, mai să dăt sau baria imazerom. Americii șerte bolștate bici informații. Iran susțeus u precedent, u prostorat momovalși gaute u precedent. O samhedro tehnicit dahmare bas ruseti. Tuki activurat gahzelebs irani sore da iranuli drone bit ruseti sa momarage bas. Rache heba tavad. Imastul ugurii brzuia în Ucraina, le-bi ocupante bisinabdec, bolubzolebi, zaparojies, ulkši, osadac, nișnolovani, dar tu mi-a venit să ucraini sarbim, nișnolovani, dar tu mi-a venit ocupante bisadana opeps. Dacăbuli uitareba Odesis olkši, sadac ocupantebis mir iranuli dronebit mitanili Jerishis gamo elektroenergia gaitisha. Milion nahevarze meti adamiani shukis gareshia darchenili, kholt infrastrukturuli obiektebi mushaoben. Okupantebma kholt ert ghameshi Odesis tsinaghmek 15 iranuli droni gamoiqenes. Chven mas aero tavdatsvam 10 droni ukve gaanadgura. Elektrokrizisis dasazlevat randomime dghe dagvchirdeba. Dacăbuli uitareba sva olkebshits. Ukrainis energosistema mzime mdgomareobashia. Madloba chvens energetikos რომლებიც ყველაფერს აკეთებენ დაზიანებული ობიექტების შესაკეთებლად. Მადლობა პარტნიორებს, რომლებიც მაქსიმალურად გვეხმარებიან. დღეს ნორვეგიამ დამატებით 100 მილიონი დოლარი დახმარება დაამტკიცა. დიდი მადლობა ყველას, ვინც უკრაინას იცავს და უკრაინისთვის იბრძვის. Право в том, что натянули Луганский солкши русებმა დამატებით რამდენიმე ათასი რეზერვისტი ჩამოიყვანეს. Ცდილობენ საბრძოლო რაზმის შექმნა, რომელიც კუპიანსკს შეუტევს. ჩვენმა სამხედრო ხელმძღვანელობამ ყველაფერი იცის და ყურადღებით აკვირდება მტრის დაჯგუფებას. Განსხვავებული ვითარება ბელოგოროვკაში. უკრაინის შეიარაღებული ძალები და ეროვნული გვარდია მტრის ინტენსიურ იერიშებს ეფექტურად იგერიებს. Тери ვერახერხებს ჩვენი პოზიციების გარღვევას. Განადგურებულია დასახლებული პუნქტები, სოფლები, ენერგო infrastructura. Stilul tic dar ce ne-l adamia nevs humanitarul de samedicino dahvare bagauziot. Zovsim inșa situație. Კლავომ ძიმე ვითარება და ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული წერტილი არის ბახმუტი, სადაც ოკუპანტები ცდილობენ, რომ მიიტანონ იერიში და მოაქციონ სრული ოკუპაცია, მოახდინონ სრული ოკუპაცია ამ ქალაქის, თუმცა უკრაინელები წარმატებით ახორციელებენ თავდაცვას და ფაქტობრივად მთელი ქალაქის გარშემო არის უკრაინის შეიარაღებული ძალების თავდაცვითი სისტემა და ისინი აქტიურად ცდილობენ, რომ ქალაქი დაიხსნან ოკუპანტებისგან, თუმცა რუსეთმა ძალიან კარგად იცის, რომ იმ შემთხვევაში ვაში თუკი ბახმუტის მიმართულებით მოხდება წარმატებული შეტევა, მთლიანად ამ დონბასის რეგიონზე დაამყარებენ ოკუპანტები კონტროლს და ეს გაუადვილებთ მათ წარმატებას. სწორედ აქედან გამომდინარე, ახლა უკრაინის მთავარი ამოცანა ბახმუტის შენარჩუნებაა და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ბახმუტში იბრძვის არაერთი ქართველი ჯარისკაცი და ბახმუტის დაცვას რამდენიმე ქართველი ჯარისკაცის სიცოცხლეც კი შეეწირა. მძიმე მდგომარეობა არის საავადმყოფოებში, სადაც არერთი დაჭრილი შეჰყავთ ბახმუტში, ასევე ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემაც არის, თუმცა მიუხედავად ძალიან დიდი წინააღმდეგობისა ბახმუტში არსებული დანაყოფები, მათ შორის ქართველი მებრძოლები, წარმატებით ახერხებენ ოკუპანტების შეტევების მოგერიებას. ვითარება ბახმუტში დაძაბულია, მტერი ინტენსიურად ბომბავს ქალაქს, ცდილობს ჩვენი თავდაცვითი პოზიციები გაარღვიოს და კონტრშეტევები დაიწყოს, თუმცა ამას ვერ ახერხებენ. გრძელდება შეტაკებები და ქუჩის ბრძოლები, მტერი არტილერიას და კასეტურ ბომბებს იყენებს. არაფერს დავთმობთ, ბოლომდე დავდგებით, ყველაფერი კარგად იქნება. Ბოლო დროს ოკუპანტების იერიშები მაქსიმალურად გაიზარდა. ცდილობენ ჩვენი პოზიციების გარღვევას. ჩვენი ბიჭები გმირულად დგანან და
მტერს წინსვლის საშუალებას არ აძლევენ. ვცდილობთ დაჭრილი მებრძოლები ბრძოლის ველიდან გამოვიყვანოთ. აუცილებელია მათი სიცოცხლე დავიცვათ. აფეთქებების ხმა ყველას ესმის. მთავარია პანიკას არ ავყვეთ. დაჭრილი სამხედროებს გამხნევება სჭირდებათ. დაჭრილები უმეტესად ღამით მოყვავს, რადგან მტერი მათ ვერ ხედავს. ძალიან რთული ვითარებაა ნებისმიერ წუთს ველოდებით, რომ ბომბი ჩვენ სიახლოვეს დაეცემა. ჩვენს უსაფრთხოებაზე საერთოდ არ ვფიქრობ. ეს ომია, სადაც ის ადამიანები იღუპებია, ვინ სამშობლოს იცავს. აქ ყოფნა და ჯარისკაცების დახმარება აუცილებელია. გარეთ ყინავს, გარეთ მინუს 12 გრადუსია. ვცდილობთ ჩვენს ჯარისკაცებს თბილი ტანსაცმელი გადავცეთ. ყველას გვესმის, რომ ვითარება რთულია, თუმცა ერთიანობით ყველაფერს შევძლებთ. Ასეთია ბოლოცნობები უკრაინიდან, სადაც უკრაინელი შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები აქტიურად ცდილობენ, რომ მოიგერიონ ოკუპანტების თავდასხმები. ამ დრომდე ყველაზე დიდი გამოწვევა ახლა უკრაინისთვის რჩება ელექტროენერგიის მიწოდება, ვინაიდან ვიცით, რომ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები არის ოკუპანტების მიერ დაბომბილი. თუმცა ამავდროულად გრძელდება ევროკავშირის სახელმწიფოს წევრი ქვეყნებისგან უკრაინისთვის დახმარება და მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინას აქტიურად ეხმარება. მადლობა ნანი, ნანის ისვეთა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ევროკავშირის საბჭომ 2023 წლისთვის უკრაინის 18 მილიარდი ევროს დახმარების პაკეტზე შეთანხმებას მიაღწია. წინადადება წერილობითი პროცედურით მიიღეს და მომავალ კვირას ევროპარლამენტს გადაეგზავნება დასამტკიცებლად. ფინანსური დახმარება უკრაინის გადაუდებელი საჭიროებების დაფინანსებასა და კრიტიკული ინფრასტრუქტურის აღდგენას ითვალისწინებს. For a resolution by five political groups on ავსტრალიის მთავრობა რუსეთსა და ირანს ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევებზე საპასუხოდ მიზნობრივ სანქციებს დაუწესებს. ავსტრალიის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, სანქციები 13 ფიზიკურ პირსა და ორ ორგანიზაციას შეეხება, მათ შორის ირანის მორალის პოლიციას და 22 წლის მაჰსა ამინის სიკვდილით გამოწვეული საპროტესტო აქციების ჩახშობაში მონაწილე 6 ირანელს. სანქციები ასევე დაეკისრებათ რუსი ოპოზიციონერის ალექსეი ნავალნის მკვლელობის მცდელობაში მონაწილე 7 რუსს. ასეთი იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის მთავარი ეთერში 3 საათზე დაბრუნდება. დროებით.